ამბობენ ექიმობა თავგანწირულთა ხვედრიაო. კარგი ექიმიც მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება გერქვას, როცა შეგიძლია საკუთარი ცხოვრების სხვისთვის შეწირვა, საკუთარის ხარჯზე სხვისი სამსახური. ალბათ ამიტომაცაა, რომ ამ ქვეყნად ყველაზე ჰუმანური პროფესიის წარმომადგენლები არც თუ იშვიათად გადადიან მიღმიერ სამყაროში მოულოდნელად, ხშირად საქმის კეთების მომენტშიც. ბევრი აქვს ასეთი მაგალითი ქართულ სამედიცინო სამყაროსაც და ერთ-ერთი მათ შორის რეზო გაგუა გახლავთ. ექიმი, რომელიც უშუალოდ საექიმო მოვალეობის შესრულებისას ოპერაციიდან გამოსული გამოეთხოვა წუთისოფელს, ყველასთვის მოულოდნელად, ყველასთვის სამწუხაროდ. ჩემთვის ეს იყო დამღუპელი. რეზო გაგუა იყო ჩემი უახლოესი მეგობარი. დღეს მისი კოლეგებისა და მეგობრებისთვის რევაზ გაგუა მოგონებებში გაცოცხლდება. საექიმო მოღვაწეობის დაწყების პერიოდში, როცა ჯერ კიდევ ახალგაზრდა ექიმი ონკოქირურგის მძიმე, რთული ცხოვრებისთვის ემზადებოდა. აი მე ხა ჩაფიქრი და თქვი, ვიფიქრე უფრო სწორედ. და მომაგონდა ის პირველი დღეები, ვისაც ის გავიცა. ეს არის 70-იანი წლები. მე ვარ ასპირანტი. ცნობილი კლინიკა, მაშინ ერთადერთი იყო ქირურგიის ინსტიტუტი, პეტროვსკის ინსტიტუტი ქვია, ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი. და ჩამოვედი, რუსეთში მუშაობდი მაშინ, და ჩამოვედი ასპირანტურაში სიძავთა ქირურგიაში. რა თქმა უნდა, იქ არც ისე ბევრი იყო იმ ინსტიტუტში ქართველები და ჩემ მეგობარმა, უფროსმა მეგობარმა, ნადარ ბოხუამ, გამაცნო ახალგაზრდა სიმპათიური კაცი და მითხრა, ეს უკვე 2 წლის ასპირანტია, უკვე ამთავრებს საკანდიდატო დისერტაციას ტოროკალურ ქირურგიაში. რეზო გაგუა აღმოჩნდა, რომ ფოთელი წარმოშობით მეცხოცრისპირელი ვარ. იცით რა, აი მაგონდება ის პერიოდი და უცებ რაღაცნაირად, აი რაღაცნაირად კონტაქტი ისე დამყარდა, რომ ერთი თვის შემდეგ ჩვენ გვეგონა, რომ დიდი ხნის მეგობარი ვიყავით. სამოცდათერთმეტში გავიცანი რეზო გაგუა. 71-ში ჩამოვიდა მოსკოვში პერელმანთან. და დამეგობრდით. ძალიან დამეგობრდით. 79-ში დაბრუნდა საქართველოში და დაიწყო მუშაობა ქირურგიის ინსტიტუტში. ერთი წელი იმუშავა და მერე გადავიდა ონკოლოგიის ცენტრში და გახდა დირექტორი. ჩემთვის ძალზედ ძნელია რეზო გაგუაზე წასულ დროში საუბარი. რეზო ჩემი მეგობარი გახლდათ სტუდენტობის დროიდან. ჩვენ ერთად სწავლობდით თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტში და მთელი ეს წლები გავატარეთ ერთად. რეზო სტუდენტობის დროს ურთიერთობაში გამოირჩეოდა ძალზედ თბილი, უშუალო, დამოკიდებულებით და ძალიან კეთილი იყო და ასეთი დარჩა ცხოვრების ბოლომდე. გახდა დირექტორი ონკოლოგიის ინსტიტუტის, საერთაშორისო უაღრესად რთული დარგია, უზარმაზარი ონკოლოგიის ინსტიტუტი და მართვა, ნახეთ, მართვა ამ დიდი კონგლომერატისა. ძალიან რთული იყო. ნიჭიერი მენეჯერი, არაერთი ახალგაზრდის მასწავლებელი და მაინც პირველ რიგში ის ქირურგი იყო, ექიმი, რომლის მთავარი ზრუნვისაგანიც პაციენტი გახლდათ. იყო ძალიან გულისხმიერი პიროვნება. გულთან მიჰქონდა ყველაფერი, ის გასაჭირი, რაც მოგეხსენებათ პაციენტს და მით უმეტეს ონკოლოგიურ პაციენტს აქვს. ქირურგია რა არის? ქირურგი არის მარტო ის კი არა, ხელოსნობა. რა თქმა უნდა, ხელოსნობა, ხელოსანი უნდა იყოს, მაგრამ კიდე არის აზროვნება. აზროვნება და პლუს მეცნიერება. შეუძლებელია, кай ხელოსანი შეიძლება იყოს, მე მინახია ესეთი ვირტუოზი, ასე ვთქვათ, ქირურგები, რომლებიც ხატავდნენ, მაგრამ ისინი შორს ვერ არ მიდიოდნენ, თუ წაკითხვა.
უნდა კვლევები ახალის, ახალის, აი ახალის, ასე თუბად სურვილი რომ რაღაცა გააკეთო ახალი. შენ დარგში, აი ეს იყო რეზულტატი. აი თითქოს მუშაობს ძალიან ნელა. და მე რომ დააკვირდებით საათს, ის უფრო ჩქარა გააკეთეს, ისე გონიათ რომ ჩქარა მუშაობს. რატო? გააზრებული ყველა მოქმედება აბსოლუტურად იყო გააზრებული. ზედმეტ მოქმედებას არ აკეთებდა. აი სადაა ეს ფანტასტიკა და მე რამოდენიმე ხარ სულ ბევრჯერ არც მინახია მაგის ქირურგია სხვადასხვა დაწესებულებებში მუშაობდი და აი დღეს რო გადავხედო აი ეზო რითი დამახსოვრდება მე როგორც მეგობარი გასაკეთდა ეს როგორც ქირურგი ის ულამაზესად აკეთებდა ოპერაციებს რომელსაც ის ძალიან კარგად ფლობდა და თანაც ცოდნა ჰქონდა ეზო გახლდათ შესანიშნავი ქირურგი ონკოლოგი შესანიშნავი ქირურგი ონკოლოგი გარზარდა მთელი რიგი მომავალი თაობა რეზო გაგუა ძალიან დამსახურებული პიროვნება იყო და იგი დაფასებული იყო საქართველოში ძალზედ დაფასებული ყველა მიმართულებით რეზო გაგუას მიერ გაზრდილ დაფთიანებულთაგან ერთ-ერთი საქართველოს რადიოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი დღეს უკვე ცნობილი ექიმი გიორგი წივწივაძე გახლავთ რომლისთვისაც რეზო გაგუას წასვლით ცხოვრების ერთი დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი ფურცელი დაიხურა ბატონ რეზოს გავიხსენებდი დიდი პატივისცემით და დიდი სიყვარულით. იმიტომ რომ პირადად მე ბატონ რეზოსთან მაკავშირებს 25 წლის ურთიერთობა. ბატონი რეზო იყო ჩემი დისერტაციის ხელმძღვანელი. ბატონი რეზო იყო არამარტო ჩემი ხელმძღვანელი, არამარტო უფროსი მეგობარი, არამედ პირველ რიგში ალბათ დამრიგებელი. ერთი სიტყვა თუ ერთი ეპიტეტი შეიძლება ადამიანი ამის შეამკო ალბათ და ბატონ რეზოზე რამე თქვა ალბათ დავასახელებდი რომ ბატონ რეზო იყო იმედი. იმედი იყო ყველა შემთხვევაში. ეს შეეხებოდა ყოველდღიურ პრაქტიკულ მუშაობას პაციენტთან დამოკიდებულში თუ მეცნიერულ მუშაობას თუ ცხოვრებაში ყოველთვის ბატონ რეზო იყო იმედი. ის ირჩევა იყო ყოველთვის ვიცოდი რომ მის ირჩევა ყოველთვის გასათვალისწინებელი იყო და დაგარიგებდა და სწორგზაზე დაგაყენებდა ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს პაციენტთან ჩვეულებრივ პრაქტიკულ მუშაობაში თუ ცხოვრებაში. ბატონი რეზო არამარტო ჩემთვის არამედ ჩვენი ინსტიტუტისთვისაც ძალიან დიდი ღვაწლი გასწია. ბატონი რეზო იყო ბატონ ფრიდონის ერთ-ერთი უახლოესი მეგობარი და არა მარტო მეგობარი მისი თანამოაზრე და ბატონ რეზოს ალბათ ძალიან დიდი დამსახურებაა რომ ჩვენ ინსტიტუტში ონკოლოგიური სამსახურის ჩამოყალიბებაში. საქართველოს მედიცინის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, არაერთი უცხოური აკადემიის საპატიო წევრი, ონკოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი, უამრავი პრემიის ლაურეატი, ღირსების ორდენის კავალერი. ეს მხოლოდ არასრული ჩამონათვალია იმ წოდებებისა, რომელიც რეზო გაგუას გააჩნდა. თუმცა მისი მთავარი წოდება ალბათ მაინც ასე უბრალო და იმავდროულად ბევრის მთქმელია. კარგი ექიმი, კარგი მეგობარი. ძალზედ ყურადღებიანი იყო თავისი მეგობრების და თანაკურსელების მიმართ. არც ერთ თანაკურსელთან შეხვედრას არ აცდენდა. იყო ძალიან კარგი მოსაუბრე და სულ მოფერებით მოლაპარაკე ადამიანი. სულ შოტიკოს მეძახოთ, შოთასარა, შოტიკო. აი ესეთი იყო რეზო ჩვენთან დამოკიდებულებაში. ძალიან გულისხმიერი ადამიანი. ხშირად ხდებოდა ისე, რომ კურსელები დამირეკავდნენ ხოლმე, რომ აი ეს პრობლემა გვაქვს, რა ვქნათ? მიაკითხეთ რეზოს. რეზო იმიტომ რეზო იყო ძალიან გულიანი ადამიანი და ყველა ამ პრობლემას წვეთდა ძალიან კარგად. ადივი მერგო რომ ბატონ რეზოსთან ერთად ყოფილვარ მივლინებაში საზღვარგარეთ. მოგეხსენებათ როცა მივლინებაში ადამიანი მიემგზავრები იქ არის რაღაცა გარკვეული ნიუანსები რომელიც თქვათ იმ სამეცნიერო ნაწილის გამო
ამითაც აი დამამახსოვრა სულ ახალგაზრდა სპეციალისტი ვიყავი, როცა ბატონ რეზოსთან ერთად მომიწვია რამდენჯერმე მივლინებაში საზღვარგარეთ წახვალ და დაუვიწყარი შტაბის ცდილებები დატოვა ბატონმა რეზომ თვითონ ამ ურთიერთობიდან გამომდინარე. წარმოუდგენლად მძიმე, თავზარდამცემი აღმოჩნდა რეზო გაგუას მოულოდნელი წასვლა მისი მეგობრებისთვის. შეუსებელი დანაკლისი, იმავდროულად კი ქართულ მედიცინაში დატოვებული წარუშლელი კვალი, კვალი, რომელიც რეზო გაგუამ დატოვა. ყოველთვის ოპტიმისტურად დავამთავრე, მაგრამ დატოვა თავისი კვალი. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ბევრი ქირურგები ვიცით და ვუშვათ, რომელიც კვალს ვერ ტოვებენ. აი მაგან დატოვა კვალი, შექმნა სამსახური, შექმნა, აიყვანა ერთ დიდ საფეხურზე, უფრო დიდ საფეხურზე, ტოროგალური ქირურგია საქართველოში, თავისი მოწაფეები აღზარდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ის ფიჭათარგაულია მაგის ცხოვრებას და გულნატკენი იყო თავისთვის, რომ კიდე უფრო მეტი შეეძლო, მაგრამ ისე რომ არ დატოვა კვალი, ეს აბსოლუტურად არასწორი. და მე მინდა კიდე ერთი რამე თქვა. გადასარევი მეუღლე, გადასავლე შვილები, გადასარევი. შვილიშვილები, შვილიშვილი ხალდა და სიყოლებდა მეც, შემეციდა იმ პერიოდში რაღაც ერთი ისეთი პარალელურ რეჟიმში მივდიოდი ჩვენ ცხოვრებაში. ისივე გაცდები ჰქონდა, როგორც ბაბუასი და მეუბნება, ეს რა ყოფილა, ეს რა ყოფილა, მე ჩემსაც უზიარები და ეს არის ცხოვრება. საკმაოდ ადრე წავიდა მქონდან და ეს მოხდა სულ ახლოს ამ ჩვენი კლინიკიდან ოპერაციიდან გამოსული. იცით რომ შევიდა გასახლელში და აქ დატრიალდა ეს საშინელი ტრაგედია, რომელმაც ძალიან დაგწყვიტა ყველას გული. ძალიან დიდია ბატონ რეზოს წასვლა, დანაკლისი მე ვიტყოდი, რომ შეუსება ალბათ ეს დანაკლისი არამარტო ჩემთვის, არამარტო ჩვენ ინსტიტუტისთვის, არამედ მთლიანად ალბათ საქართველოს სამედიცინო საზოგადოებისთვის. იცხოვრა კარგად. კარგად, ძალიან კარგად იცხოვრა, დატოვა თავისი კვალი. მე სულ დარგზე მივდივარ, დარგში, მეგობრებებში რომ დატოვებ და ეს გასაგებია, ისეთი ადამიანი იყო, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ადამიანმა თავისი პროფესიას, ვისაც ფლობ, დარგვა ფლობ, რაღაცა გული უნდა დატო, რომ შენ მოგიგონოთ, აი ეს ადამიანი იყო მაღალი პროფესიონალი, ეს დატოვა კვალი ქვეყანას დაუტოვა. და მე ვფიქრობ, რომ აქედან ვეუბნები, იქნები მშვიდად, იმიტომ რომ შენ ასო ხარ ხალხს.